ჩვენ საერთოდ არ ვართ განწყობილი საიმისოდ, რომ შევქმნათ ბიუჯეტს რაღაც ისეთი თვითმიზნურად შევქმნათ პრობლემები, ჩვენ ვართ განწყობილი იმისთვის, რომ ბიუჯეტი ხალხს ჰქონდეს, ჰქონდეს ნორმალური ბიუჯეტი და ჩვენი შენიშვნებით, კონკრეტულად ჩვენი ფრაქციის შენიშვნებით, ისევე როგორც საერთოდ საკრებულოს წევრების შენიშვნებით, რომ სწორედ ამაზე ორიენტირებული. ველოდებით პასუხს, ანუ ველოდებით რამდენად არის ჩვენი შენიშვნები გათვალისწინებული, უმიბრივია თუ არც ეს შენიშვნები გათვალისწინებული ახლა. ეს უამბავია, მაგრამ არ ამგონია ასე იყოს, რამდენადაც ვიცი, რამაც შენიშვნები გათვალისწინებული, კერძოდ ერთ-ერთი ჩვენი შენიშვნა იყო ეკოლოგიაზე, გაზრდა ხარჯების, ეკოლოგიის სფეროში დანახარჯების გაზრდა, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი და როგორც გითხრეს ეს პრინციპში დაყოფილებულია, გათვალისწინებულია. მთავარი შენიშვნა, ძირითადი პრინციპული შენიშვნა, რაც იყო, არის ორი. ერთი არის ისო, ჩვენ ფიქრობთ, რომ მეტი უნდა მიეცეთ გამგეობებს, ძალიან პრინციპული მომენტად მიგვაჩნია, ანუ უფრო დეცენტრალიზებული ბიუჯეტი უნდა იყოს. ძალიან კარგია, რომ ეს ბიუჯეტი არის პროგრამული, ანუ კონკრეტულად რაში ხარჯება დეტალურად რომ ვიცოდეთ ეს, მაგრამ პრაქტიკამ, როგორც ხატყორი, გამგეობებს რაც უფრო მეტი დატვირთვა აქვს, ასევე უფრო ეფექტურია მუშაობა და მერის მუშაობის ერთ-ერთ მთავარ ნაკლად სწორედ ეს ეფექტურობის ნაკლებობა მიიჩნევა, ანუ ოპერატიულობა, როდესაც აი რაღაცა გაფუჭებულია და უშუალოდ გზა არის გადათხრილი, ან მილია გამსყდარი და მერხერ ხდება სწრაფად შეკეთება ამის. და როდესაც ეს არის უკვე დეცენტრალიზებული, ანუ გამგეობის დონეზე დასული, ამაზე რეაგირება გაცილებით უფრო სწრაფად ხდება. თანხების ათვისების მაჩვენებელსაც თუ ნახავთ წინა წლის, ნახავთ, რომ ყველა გამგეობას უკლებდით თბილისში თითქმის 100%-ით ხარჯები, თანხები ათვისებული, მაშინ როდესაც მერის სამსახურებში არის შემთხვევები, როდესაც ძალიან მცირე პროცენტია ათვისებული, ზოგჯერ აქვს ობიექტური მიზეზიცა, ზოგჯერ სუბიექტური, მაგრამ ფაქტი ფაქტია. ასე რომ ვფიქრობ, მეტი უნდა მიეცეთ გამგეობებს, როგორც მინიმუმ იმაზე ნაკლები არ არის, როგორც მინიმუმ იმაზე მეტი მაინც, ვიდრე შარშარ კონდათ. და რაღაც ფუნქციებიც მათ უნდა გადაეცეთ. ეს არის, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი აი ამ ბიუჯეტისთვის. ასევე, ნუ იგივე დაწერილი ბიუჯეტი, როდესაც იქნება წინა შემოტანას ჰქონდა ეს მინუსი, უფრო დეტალურად უნდა იყოს ალბათ დაანგარიშებული რა, როგორ, რაზე და რანაირად. ამას ველოდებით აი როცა ვნახავთ, გვექნება ჩვენი მოსაზრებები და ჩვენი შენიშვნები შემდგომში. და ხო, ველოდებით თუ არა, თბილისის მერ საკრებულოში რამდენიც ნათქვამი იყო, რომ ბიუჯეტი სწორედ ის წარადგენდა. თქვენი როგორ ფიქრობთ, საჭიროა თუ არა ეს მაწარადი? ცენტრალიზა მერი საერთოდ ასე არ არის, მერია წარადგენდა. კონკრეტულად მერი იქნება თუ ვთქვათ, ვიცემერი ხელაია, რომელიც ერთად საფინანსო საკითხებით არის დაკავებული, არ ვიცი, აკამდე უფრო მეტად ხათემ ხელაია იყო ხოლმე, თუმცა მერმა იგივე ვთქვათ, ანგარიში ჩაამარა, ალბათ მოსალოდნელია, რომ თვითონ მოვა და თვითონ წარადგენს, იმიტომ რომ ეს საკრებულო მერიის ურთიერთობაში, როდესაც ქალაქის ბიუჯეტი მტკიცდება, არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მოვლენა. ამ დროს ალბათ მერი წარადგენს, არ ვიცი ზუსტად. თუმცა ვალდე მნიშვნელოვანია რამდენად თვლით, რომ მერმა ძიდა, მე უფრო მნიშვნელოვანი მაჩნია, როგორი ბიუჯეტი იქნება და რანაირად შედგენილი. რა თქმა უნდა, ხა წმინდა ეტიკეტის თვალსაზრისით ალბათ ბიუჯეტზეა თვითონ მერმა წარადგენს. და მერის ხეობის განვითარების კონცეფციაზე თქვენი შეხედულება უნდა გიყოს. მერის ხეობის განვითარების კონცეფცია რამდენად იცნობთ პროექტს, რამდენი კონსტრუქცია და ისინი თარგმნა. მე არ ვიცნობ ასე დეტალურად ჯერჯერობით, თუმცა იმას მოსამებული რეკრეაციული ზონა იქნება და რა საცხოვრებელი კომპლექსების და რაღაც დიდი რაღაც მაღაზიათული შენობების განშენიანება არ არის დაგეგმილი, ეს ცნობია. დანარჩენი რა დეტალებია? წინა ისეთ არქიტექტურულ ტექნიკური, ანუ პრინციპულად სწორი მიდგომა აქვს ჩემს აზრით, რომ ეს იყოს პარკი, რეკრეაციული ზონა, პარკი და ასევე ნუ რაღაც ასეთი კულტურული საგანმანათლებლო რაღაც ტიპის სივრცე. და თუ ფოთ ინფორმაციას ვერეს ხეობისა და ბოტანიკური ბაღის შეერთებასთან დაკავშირებით, თუ აი ნორმალურ მომენტში ხარჯი შეხრჩილოს სტრუქტურულ დონეზე გაკეთდეს, ანუ ეს თავისთავად სტრუქტურულ დონეზე, ანუ ერთი რაღაც მენეჯმენტის სპეში ისტორია. გეოგრაფიულად ვერ შეერთება, ხო? რენაიგად. ბატონ დავით, რესპუბლიკელებმა ყრილობაზე ესეთი შეფასება თუ განცხადება გააკეთეს, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში რესპუბლიკელები კოალიციაში შეიძლება იყოს, შეიძლება დამოუკიდებლად წარდგეს. ეს რას ნიშნავს ეს განცხადება და რაზეა დამოკიდებული კოალიციის შემადგენლობაში იქნებიან თუ არა? იქნებით თუ არა? ბატონო, ესე ჩვენ ჯერჯერობით პროექტში ასე ცალსახად ჩვენი ეს დაფიქსირებას ვერიდებით, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ მართლაც არის რაღაც რაღაცები გასაკეთებელი იმისთვის, რომ ჩვენ სრულფასოვნად და ასე თუ წელგამართულად ვიყოთ კოალიცია არჩევნებზე და კოალიციაში წარმოდგენილი.
ჩვენი პრიორიტეტია, ასე ვთქვათ, პრიორიტეტს აღშეთყო, ჩვენ არ ვართ განწყობილი იმისათვის, რომ აი გინდა თუ არა კოალიცია უნდა დავტოვოთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო პრიორიტეტულია ჩვენთვის კოალიციაში ყოფნით სიტუაციის გაუმჯობესება და რაღაცა აი ახალი ასე ვთქვათ პროგრამული თუ რაღაც ესეთი მიდგომების პრეზენტირება საზოგადოებებში, ანუ საზოგადოებამ დაინახოს რეალური ცვლილებებისკენ რომ მივიდეთ. და კოალიციას ხედავთ ჩვენ უფრო სულ ყოფილს უფრო შეთანხმებების საფუძველზე, ჩვენ ვიცით როგორ იყო ეს კოალიცია, ეს არ იყო ის ტიპური კოალიცია, როგორც ხდება ევროპაში, როდესაც წინასწარ არის ხოლმე ყველაფერი განსაზღვრული დეტალურად, ანუ რაში გაქვთ თანხმობა, რაში გაქვთ ერთნი, რაში გაქვთ განსხვავებული მოსაზრება და როგორ ინაწილებ პასუხისმგებლობას. ეს კოალიცია მაინც იყო ერთი პიროვნების გარშემო შეკრებილი და ერთი ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართული. თავის დროზე ის შეიქმნა ამ სპეციფიურ ვითარებაში და ამ სპეციფიურ ვითარებიდან სხვა ტიპის ვითარებაში გარდამავალ პერიოდში ვარ დაყლადა. ასეთ სიტუაციაში კოალიციები, რომლებიც არის ევროპაში და წამყვან ევროპულ ქვეყნებში, სწორედ კოალიციური მმართველობებია, სწორედ ითვალისწინებს კოალიციურ შეთანხმებას. ანუ რაღაცნაირად ზოგჯერ ხდება, რომ არჩევნებზე ცალკე გადიან და მერე ხდება შეთანხმება, ასეც ხდება, ზოგჯერ ხდება, რომ წინასწარ გადიან რაღაც შეთანხმები და მერე ასე ვთქვათ, უკვე სხვა ვითარება დგება, ანუ ვადები და კონკრეტული პირობები. ჩვენ ვთვლით, რომ ის, რაც არის დღეს, ეს არის შესაძლებელი და აუცილებლად შესაძლებელი. ანუ ამ ვითარებაში გასულა, ფიქრობ, კოალიციისთვისაც წარგებიანი იქნება, რესპუბლიკური პარტიისთვისაც წარგებიანი იქნება და ქვეყნისთვისაც არ იქნება მაინც და მაინც მომგებიანი. ესე წარგებიანი იქნება თუ ის ვითარება, რომელიც დღეს არის, განძებდა უცვლელად, საჭიროა სერიოზული ცვლილებები და ფიქრობ, დანარჩენი უკვე არის შედა კოალიციური მოლაპარაკების საგანი. გასაგებია. თქვენი განცხადება ასევე, რომ ქართული საზოგადოება უფრო თანამედროვეა ვიდრე პოლიტიკური სპექტრი. უფრო რა გაგუშავოთ ეს თემა, რაც გულისხმობს ახლა? მე მგონი, ყველაფერს გულისხმობ. ამაში საერთოდ ვფიქრობთ, რომ ჩვენ პოლიტიკურ სპექტრში და დიდ ნაწილში გაცილებით უფრო ცუდი წარმოდგენა აქვთ რაღაც საზოგადოებაზე. ხაფსე გონიათ ეს საზოგადოება გაცილებით უფრო რეტროგრადული, გაცილებით უფრო ჩამორჩენილი, გაცილებით უფრო აყოლილი რაღაც ფობიებს, რაღაცა ესეთ ირაციონალურ მომენტებს, ვიდრე ის არის რეალობაში. რეალურად ჩვენი საზოგადოება არის გაცილებით წინ, ვიდრე ეს თავისთავად ხდება, ასე ცხოვრებას მოაქვს, თანამედროვე ადამიანი არის. ეხა თანამედროვე სიტუაცია არის განსხვავებული, ვიდრე თვად იყო 90-იანების დასაწყისში. მე იმ პერიოდის მონაწილეც ვარ და კარგად მახსოვს, მაშინ რა იყო, რა განწყობები იყო, რაზე იყო ლაპარაკი. სამწუხაროდ, ბევრი ჩვენი პოლიტიკოსი ზოგადად ჩარჩენილია იმ ეპოქაში და იმ კატეგორიებით ჯერობს და იმ გადმოსახედიდან უყურებს დღევანდელ რეალობას, რომელიც პრინციპულად სხვანაირია. ეს ხომ არ იყო დაკავშირებული თქვენ პატრიარქის მოსაზრებასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, იყო დაკავშირებული და სწორედ ამ ეს იყო ერთ-ერთი მაგალითი ამის, იმიტომ რომ ერთი არ ასამბლეა საპატრიარქო და პატრიარქი და მეორეა თქვათ როგორი რეაქცია ამაზე პოლიტიკურ კლასს, ხო, პოლიტიკურ პოლიტიკოსებს. აი რეაქცია, აი ბევრის რეაქციაზე ჩვენ შეფასება ცნობილია, ჩვენ საკმაოდ უარყოფით ანთებით იმ შეფასებას, რომ თუ შესაძლებელია სამოქალაქო ასე ვთქვათ ფუნქციების, სახელმწიფო ფუნქციების გადაცემა, ექსკლუზიურად სახელმწიფო ფუნქციების გადაცემა სასულიერო პირისათვის. ფიქრობ, ახლა პოლიტიკოსისთვის აქ ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს უბრალოდ. იმის და მიუხედავად მას როგორი დამოკიდებულება აქვს, მოწმუნეა არ არის მოწმუნე, ეკლესიურია არ არის ეკლესიური, უყარს პატრიარქი, ანუ ხაზარს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში არ აქვს. იმიტომ რომ სახელმწიფო ფუნქციონირება არის სახელმწიფოს ფუნქციონირება და ეს სულიად სხვა სფეროა. აქ არ შეიძლება პოლიტიკოს რამე სხვანაირი აზრი ჰქონდეს უბრალოდ, ეს ობიექტური რეალობა. და თავისთავად ეს კარგია, რომ ეს გადაიჭრათ ეპისკოპოსის მხრიდან კაგეთა შესაბამისი განცხადება და დამთავრდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ამ რეაქციამ ერთმაშე დაგვანახა, რომ არ არის ყველაფერი ვიზე, ასე ვთქვათ, თვითონ პოლიტიკოსებში. და იგივე თემის გაგრძელება ეცებში სასაჯაჭვების ინიციატივა რეგიონის ცნობების შეურაცხყოფასთან დაკავშირებით. თქვენ რას ფიქრობთ ამ კუთხეში ჩარიგები რამდენად თქვათ მისაღები შეიძლება? ცენტრა არის ამას და ხა ალბათ ვერიცი რა შევარაძის დროიდან ამ თემებზე არაერთი ვილაპარაკია, მიწევია და ჩემპიონსი ალბათ ზომილია, რესპუბლიკური პარტიის პოზიციაც ასეთი იქნება ბუნებრივია და ასეთი არის კიდე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეურაცხყოფა საერთოდ ასე ვთქვათ, არავის კარგი არ არის, აი და არავის, ხა არც სასულიერო პირის, არც საერთაშორისო და საერთოდ არავის შეურაცხყოფა არ არის კარგი. მაგრამ საკანონმდებლო დონეზე რაღაც სანქციების შემოღება ისეთ რაღაცაზე, რისი ცალსახად განსაზღვრა არის პრინციპულად შეუძლებელი, თქვა რასიშას რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა, ვიღაცისთვის რაღაცა არის შეურაცხყოფელი, ვიღაცისთვის არ არის, ვიღაცისთვის მინიფორმაც შეურაცხყოფელია, ვიღაცისთვის მაგარიც არ არის შეურაცხყოფელი.
ან რაღაცა რომელიმე სასულიერო პირების გამორჩევა რომ მაგინდა თუ არა მასზე კრიტიკული აზრის და თქვა თუნდაც უხეში და თუნდაც მიუღებელი ფორმით რაღაცა კრიტიკა იყოს დასჯადი. Ну, пикром да эсхла არ არის ის არ არსებობს ასეთი პრაქტიკა ნორმალურ ქვეყნებში და სრულიად სამართლიანად არ არსებობს. იმიტომ რომ ეს ყოველთვის გამოიწვევს ხელისუფლების ბოროტად გამოყენებას. ეს ძალიან ცნობილია და ეს არის დარღვევა ძალიან ფუნდამენტური ფულის, იმიტომ რომ თუ ერთხელ ჩვენ უშვებს პრეცედენტს, ვიღაცის კრიტიკა არ შეიძლება და ამას ბრძალოთ კანონმდებლობის დონეზე. მე რა ხომ შეიძლება გავაფსებოთ, მაგრამ ხა რა დააშავა თქვა ვიღაცა მეორე სხვა პროფესიის ადამიანი ხა იმის ატონდა, იმის შეურაცხყოფა რატო უნდა შეიძლებოდეს, მე შეურაცხყოფა არ შეიძლება და მივდივარ საერთოდ კრიტიკული აზრის შახშობამდე და ეს ყოველთვის ასე ხდება. ეს ჩვენ რაღაც აქ ვიქნებით პიონერები, ეს ცნობილია პრაქტიკაში და ამიტომაც არის რომ დემოკრატიულ სამყაროში ეს მიღებულია პრაქტიკულად ურღევ ნორმად, რომ თუ შეიძლება ასე ითქვას აზრის გამოთქმისა და კრიტიკის თავისუფლება, ეს არის დემოკრატიული საზოგადოების ფუნდამენტი. მეორე მომენტია, როდესაც აი ალბანაკი ცილისწამება. ცილისწამება არის ძალიან კონკრეტული აქტი, ადამიანს ახაც ზამბრალი, რაც მას არ გაუკეთებია. და იმ ადამიანმა უნდა დაამტკიცოს, რომ შენ ეს ნამდვილად დააბრალე და ნამდვილად არ იცოდ. ანუ აქ ეს მეორე მომენტია და ამაზე ისეაც არსებობს ჩვენთან ნებისმიერ ადამიანს ამ პასუხისგებლობა, თუმცა აქაც ჩვენთან აბსოლუტურად სამართლიანად და დემოკრატიული სტანდარტების მიხედვით თვითონ ვისაც წილი დასწავლეს, მან უნდა დაამტკიცოს, რომ ეს ნამდვილად ასე იყო და რომ არ იწოდა იმან და შეგნებულად წამებდა წილს და არა ისე არ გამოვიდეს, რომ აქაც შეიზღუდოს სიტყვის თავისუფლება. ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი კანონი სიტყვის თავისუფლების შესახებ. ფიქრობ, რომ ეს კანონმა ძალიან კარგად იმუშავა ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, ძალიან სერიოზული დაცვა იყო პირადად ჩემთვისაც და ჩვენთვისაც და ყველა ოპოზიციონერისთვისაც. ეს იყო სწორედ მაშინ 2004 წელს მივიღეთ, როგორც მახსოვს მე სწორედ ჩვენ მოძრაობა ახალმოსულო რო იყო და შემდგომში ეს გახდა თელი ოპოზიციისთვის სერიოზული ფარი. იმისთვის რომ მაცი და იგივე მასმედიისთვის, თავისუფალი მასმედიისთვის, რომ მაცი ვერ გახოცებული იყოს ეცოდა. ფიქრობთ რომ არანაირი გადასინჯვა ამ კანონს არ უნდა ემუქრებოდეს და ეს უნდა იყოს სწორედ ფუნდამენტი კანონი იმისა, რასაც ჩვენ დაგვია სიტყვის და რამხათვის თავისუფლება. ეხლა აპირებს თუ არ დადგება, ანუ გამოიძიებენ, აპირებს რომ დაასახელოს ის მაგალითად ზოგადად მაგაზე რა 2000-ზე შეიძლება ხსოვა თუ ეს ფაქტი მართალია და თუ ეს ფაქტი გადასწორდა, უნებლიე უნდა დადგეს ადამიანების პასუხისგებლობის საკითხი, ვისაც სალიკო ელისაშვილი ასახელეს, მაგრამ ჯერ უნდა დასაბუთდეს და უნდა გაიყვეს და გამოძიება უნდა ჩატარდეს. საერთოდ რთულია ხოლმე პედაპირული ტყვი, რთულია ხოლმე ამის დამტკიცება. ერთია თავისთავად საზოგადოებას რა აზრია და ვის რა გონია და შეიძლება მართალია თუ ტყვი, ეს ერთი მომენტია, მაგრამ თავისთავად იმის დამტკიცება, რომ ვიღაცა მართლა ფუნქციონირებს და არ არის ადვილი. თუ ეს დამტკიცდა და თუ ეს რაღაცნაირად იქნა სერიოზული ეჭვები ამ სტაბილობაზე, ნუ ნებრივი ამას უნდა მოყვეს შესაძლებელი პასუხისგებლობა.